მოგესალმებით მეგობრებო, მცირე გაშლა შემოგთავაზებთ დღევანდელი დღის 31 ოქტომბერის არკანის ენერგიებთან დაკავშირებით. ნახოთ, ორი ვარიანტი გვექნება, აირჩიეთ ორი ვარიანტიდან ერთ-ერთი. ნახოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. დღევანდელი დღის არკანის ენერგიები. ამოირჩიეთ პირველი და მეორე ვარიანტი. დიდი იმედი მაქვს, რომ არჩევა შეძელით და დავიწყებ გასვლას. პირველი ვარიანტი. შეიძლება დღეს ცოტა სტრესული დღე გქონდეთ, გადამეტებული ფიქრები, ემოციები. ეს არის თუ რაიმე ესეთი დაგროვილი ენერგია გაქვთ, ხო? ბევრი ფიქრები. ამოიღოთ ეს ყველაფერი ერთობლივად. ძალიან უშეყვებით და გაადრამატიზირებთ ფიქრებს, იმიტომ რომ ცხრიანი ხმლები არის მდგომარეობა, სადაც ხანდახან ვაზვიადებთ ჩვენს ემოციებს. მაქსიმალურად იცადეთ კარგად გამოიძინოთ, იმიტომ რომ დღევანდელი გათენებული ღამე შეიძლება გახდეს იმის საწინდარი, რომ ესე რომ ვთქვათ, არასტაბილური აღმოჩნდეთ დღეს ემოციურად, ხო? ამიტომ ყურადღება მიაქციეთ იმ ფაქტორს, რომ მაქსიმალურად დამშვიდებულები იყოთ დღევანდელ დღეს და დასვენებულები, გამოძინებულები. მადლობა პირველი ვარიანტი. ნახოთ მეორე ვარიანტის დღეს არკანის ენერგიები. კვერთხების პაჟი. კვერთხების პაჟის ენერგიებში გეტყვით ესეთ რაღაცას. დღეს საკმაოდ მოტივირებულები იქნებით, ენერგიით სავსე და იქნებით ორიენტირებული იმაზე, რაღაც მნიშვნელოვანი გააკეთოთ, რაღაცა მოიფიქროთ, დაგეგმოთ შემდგომი ნაბიჯები. გამოიყენეთ ეს დღე იმისათვის, რომ იმოქმედოთ თქვენი თითოეული სურვილის ასრულებისთვის, თქვენი თითოეული მიზნის შესრულებისთვის და ამავდროულად საკმაოდ კარგი დღე სხვა შორის გართობისთვის, ხო? იმიტომ რომ დღეს რაღაცა ესეთი ენერგიული განწყობა გაქვთ, ენერგიის მიმოცვლა, მეგობრებთან ურთიერთობა, ორიენტაცია ადამიანებთან ერთად, ხო? იქნება თქვენთვის რაღაცა იდეურად საინტერესო სიახლეების მომტანი, ხო? ამიტომ მიაქციეთ ამას ყურადღება. წარმატებებს გისურვებთ. დამიკომენტარეთ, რამდენად რეზონირებს ეს ყველაფერი თქვენთვის. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონა. კი დაგემშვიდობებით.